დაახლოებით 3 მილიონი დაიხარჯა ამ პროექტის განხორციელებაში, დაახლოებით 15 ოჯახი ცხოვრობს აქ და შეიძლება ითქვას სრულად რეაბილიტირებული ახალი სახლი ჩაბარდათ. რა თქმა უნდა, ყველაფერი არის დაცული. ეს არ არის მხოლოდ ვიზუალური ფასადური რეაბილიტაცია, მთლიანად ოჯახებში ვართ შესულები, მოხდა ყველაფრის მოპირკეთება, მოწესრიგება, ძეგლებს ჭირდება განსაკუთრებული მიდგომა, განსაკუთრებული ყურადღება. ეს არის ის სიმდიდრე, რითაც ვამაყობთ თითოეული ჩვენთაგან.